ბავშვი მომგისალმებით. დღეს მინდა გესაუბროთ აი იმ მოთხრობის შესახებ, რომელიც გადმოგიგზავნით დავალებად. Papa is a poet. Mamiko არის პოეტი. ნაწარმოები შეეხება ცნობილ ამერიკელ მწერალს, მე-20 საუკუნის ცნობილ მწერალს, Robert Frost's. Და მასში საუბრობს რობერტ ფროსტის უფროსი ქალიშვილი ლესლი. საუბრობს იმის შესახებ, რომ როგორ დაიწყო მამამ წერა ლექსების, რომ ოჯახში ყველას უნდოდა რობერტი გამხდარიყო ბეისბოლის მოთამაშე, მაგრამ მან აირჩია სიტყვების სიყვარულის გამო, პოეზიის სიყვარულის გამო გამხდარიყო პოეტი. Da man da zera ara ჩვეულებრივი ლექსები და სწორედ აი ამ ნაწარმოებში ამ მოთხრობაში რომელიც თქვენ მოისმინეთ მისი ქალიშვილი ყვება რატომ გადაწყვიტა მისმა მამიკომ გამხდარიყო პოეტი რამ შთააგონა პოეზიის სიყვარული და ის საუბრობს ამ ყველაფრის შესახებ რამაც უბიძგა Robert Frost გამხდარიყო ყველასათვის საყვარელი პოეტი. მე მითხა ძალიან პატარა ნაწყვეტი წაგიკითხოთ მისი ლექსიდან, ეს არის მისი ცნობილი ლექსი The Road Not Taken. სადაც ის საუბრობს ორი გზა იყო მის წინ და მან რომელი გზა აირჩია. ლექსში იგულისხმება, რომ პოეტმა აირჩია პოეტობის გზა, რომ გამხდარიყო პოეტი. The road not taken. Two roads diverged in a yellow wood. And sorry, I could not travel both. And be one traveler, long I stood, and looked down one as far as I could, to where it bent in the undergrowth. Then took the other, as just as fair, and having perhaps the better claim because it was grassy and watched where. როგორც ხედავთ, ძალიან მელოდიურია მისი ეს ლექსი, ისევე როგორც სხვა ლექსები, მაგრამ მე უფრო მეტად მინდა გავამახვილო ყურადღება იმაზე, რომ აი ამ პატერა ბიჭმა ბავშვობიდანვე გადაწყვიტა გამხდარიყო პოეტობა და როგორც შვილი აღწერს ის და ალბათ თქვენ როგორც მოისმინეთ, იქ რამდენიმე ფაქტორი იყო, ფაქტორზე იყო გამახვილებული ყურადღება, თუ რამ შთააგონა მას გამხდარიყო პოეტი. ეს იყო პირველ რიგში ის სოფლის ცხოვრება, ის ცხოვრობდა ფერმაში, მოჰყავდა ფრინველები, ზრდიდა ფრინველებს, ყავდა ძროხები, წველიდა თვითონ ძროხებს. Და მთელი ოჯახი როგორ გადიოდა ბუნებაში, პიკნიკს აწყობდნენ, ყვავილები იყო ნაირფერი. აი ეს ყველაფერი ბუნების სილამაზე შთააგონებდა რობერტ ფროსტს გამხდარიყო პოეტი. მე მინდა რომ გაჩვენოთ ის რამოდენიმე სიტყვა და შევისწავლოთ ეს სიტყვები, რომელიც თქვენ მოისმინეთ და ნახეთ ვიდეოში, სადაც ლესლი აღწერდა მათ ცხოვრებას სოფლად, ფერმაში. Როგორც ლესლი აღნიშნავს, თავიდან ისინი ცხოვრობდნენ ამერიკაში, შემდეგ გადავიდნენ ინგლისში ოჯახით, იქ დაიწყო ასევე წერა ლექსების რობერტმა, გამოუქვეყნეს მას ეს ლექსები, თუმცა ხელფას არავინ არ აძლევდა ამაში. შემდეგ ისევ დაბრუნდნენ ამერიკაში და აღმოჩნდა, რომ აქ ამერიკაში მისი ლექსები გამოუციათ წიგნად. ისინი დასახლდნენ ერთ-ერთ ფერმაში, დაიწყეს ფრინველების მოშენება ისევ, და ისე ბუნებასთან ახლოს ყოფნა და ამ დროს ძალიან აქტიურად ცხოვრობდა და წერდა მამა აი ამ ლექსებს, სწორედ ბუნები ჩაგონებული. აი ნახეთ პირველივე სიტყვა, ეს არის wild flowers. ეს არის სწორედ მინდვრის ყვავილები, wild flowers. Wild flowers. ჩვენ ყველა ვიცით სიტყვა bird, თუმცა ჩიტები ჩთააგონებდნენ რობერტ ფროსტს და ამიტომაც მოდი გავხსენოთ ეს სიტყვა birds. Birds. ასევე ყვავილებთან დავაკავშიროთ mayflowers. ჩვენ ვიცით ეს გამოთქმა, ხო? April showers bring mayflowers. გაზაფხულის ყვავილები, მაისის ყვავილები, დია. ალბათ ჩვენ ვიცით ყველამ, რომ spring არის ერთ-ერთი წელიწადის დრო, ეს არის გაზაფხული.
თუმცა ჩვენს ნაწარმოებში ის არის ასევე როგორც ნაკადული, პატარა წყარო, spring, spring. ასევე სავსეა ამერიკის მიწები, ისევე როგორც ჩვენთან ტყეებში თუ გახვალთ, მოცხარით, ანუ blueberries. Blueberry. Berry არის კენკრა. Blueberries, კენკრა. Да, ну, совсе იყო ტყე და მინდორი ამ კენკრით. А, რას ეკეთებდნენ ეს ოჯახი საღამოობით? აღნიშნავს ლესლი, რომ they shared stories. Shared stories. ერთმანეთს უზიარებდნენ ამბებს, უყვებოდნენ ამბებს, ხო? They shared stories. А, მათ უყვარდათ ასევე to read books, ხო, წიგნების კითხვა? Мама учебда შვილებსო ძალიან ბევრი ეკითხათ და ასევე ნახეთ როგორ შევა საძლებდა reread, reread. ხელთავიდან წაეკითხათ reread, reread stories. ხელთავიდან წაეკითხათ ის წიგნი, რომელიც მათთვის იყო საინტერესო, ხო? გოგონა თავის მამაზე ამბობდა, რომ ის milked cows. ძროხას თვითონ წვენიდა. Milk cows. მამას ასევე უყვარდა ასტრონომია. ასტრონომია ალბათ ის იყო ვარსკვლავებთან დაკავშირებული საკითხები, კოსმოსთან. Loved astronomy. Loved astronomy. მე ვიცი, ბევრ თქვენგანს უყვარს ვარსკვლავებთან და კოსმოსთან დაკავშირებული საკითხები. აი სწორედ ეს არის ასტრონომია. მამას ასევე უყვარდა ძალიან words, სიტყვები და სიტყვები სწორედაც ქმნიდა ნახეთ poems, ლექსებს. ლექსებს წერდა. ხო, poem არის ლექსი. Poet არის პოეტი, ხოლო poem არის ლექსი. მე მინდა აი ამ სიტყვების გაცნობის შემდეგ კიდევ მოისმინოთ აი ეს მოთხრობა რობერტ როსტის შესახებ, მისი ცხოვრების შესახებ და მინდა რომ დავალება მოგცეთ ესეთი. მოდი დავწეროთ, ჩვენც დავწეროთ პატარა ლექსი. როგორ დავწეროთ პატარა ლექსი? მე მინდა გასწავლოთ ამისთვის აი ესეთი აკრონიმი. აკრონიმი ნიშნავს ჩვენთვის ავიღებთ რომელიმე სიტყვას. ამ შემთხვევაში მე ავიღე ჩემი სახელი მაია და ნახეთ ესე ჩამოვწერე მაია. შემდეგ უნდა მოვიფიქრო რაღაც სიტყვა, რომელიც უნდა იწყებოდეს პირველი სიტყვა M. M-ზე, ხო? და მე დავწერე mother, დედა. რომელიც აღწერს მე, მეტო დედა ვარ, ხო? მეორე ასო ახალი A-ია რა. მე აქ დავწერე angry, თუ და გამიჭირდა მოფიქრება angry, მაგრამ never, გაბრაზებული არასოდეს. შემდეგზე დავწერე E-ი, ხო? I, interested, დაინტერესებული. და ბოლოს კაი ასტრონომიამ გამიჩინა იდეა. Astronomy lover. Astronomy's მოყვარული. აი ამას ქვია აკრონიმი. და მრავალფეროვან სიტყვებს თუ მოიფიქრებთ, უკეთესია შეიძლება მარტივი სიტყვებიც იყოს. და ჩვენი აკრონიმი იქნება სიტყვა poem. ლექსი. აი თქვენი დავალებაც იქნება ეს. მოიფიქროთ თითოეულზე სიტყვებს. შეიძლება ერთი სიტყვა იყოს, შეიძლება ორი სიტყვა იყოს. შეიძლება უფრო მეტი წინადადება დაწეროთ. შემდეგ მეორე, ოზე. აბა ნახოთ როგორ გამოგვივა ჩვენი პირველი მცდელობა ლექსის დაწერისა. აბა ნახოთ როგორი დავალებები მოვა. შემდეგი გაკვეთილისთვის. ნახვამდის.